რა უნდა ვიცოდეთ იმისთვის, რომ სანამ დავიწყებთ ჩვენი მჟავეების გამოყენებას სახეზე, რა არის ამისთვის საჭირო? პირველი, თქვენ აუცილებლად ჯერ უნდა გქონდეთ ბაზა, დალაგებული ბაზა, სახის რუტინა, რასაც ქვია, რომელიც შედგება დაბანა დატენიანებისაგან, დამატებული ამას, რა თქმა უნდა, გარეგანი ფაქტორებისგან დაცვას და მხოლოდ ამის შემდეგ თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ მჟავეები. იმიტომ რომ თქვენ რომ დაბანილ სახეზე წაისვათ მჟავა და ზემოდან მას არ დაახმაროთ დატენიანება, თქვენ გარანტირებულად მიიღებთ პრობლემას სახეზე. ეს პრობლემა ის შეიძლება იყოს სხვადასხვა ტიპის, შეიძლება ვიღაცას მინიმალური აქერცვლა ქონდეს, ვიღაცას კანის გადაშრობა. ამიტომაც, ჩემო კარგებო, სანამ დავიწყებთ აი ამ ყველაფრის გამოყენებას, გაითვალისწინეთ ეს ფაქტორი. ჯერ ბაზა, ერთი კვირა მაინც რეგულარულად დაიბანეთ, დაიტენიანეთ სახე და მხოლოდ ამის შემდეგ მერე დაიწყეთ თქვენი შერჩეული მჟავეების გამოყენება.